ხო. ხო. რომელი კაბა ჩავიცვა? რომელი კაბა ჩაიცვა? ეს ჩავიცვა თუ ეს ჩავიცვა? წითელი. წითელი, იმიტომ რომ შენი თვალების ფერია ზუსტად. წითელი ხო ისედაც მაცვია, ეს რომ მეცვას? აა, რაც გაცვია? აბა მაჩვენე დატრიალდი. დატრიალდი აბა. დამოგივიდა, კაცო, თავფრო გეხება და ჯექი. არაფერი დედა იცი. რა დებილი ხარ რა. ეს სურათი მაქვს აქ გასაწმენდი. შემომხედე ეკა. ნახე როგორ გავხარ ბებიაშანს გადავირიე. ძალიან გავხარ. საწყალი. აი ესენ წაიღე დედა, ხო იცი დღეს ჩემი შეყვარებული უნდა მოვიდეს. კი, ვიცი და ხაჭაპურები კი გაგიკეთე. აჰა. მოვიდა უკვე? კაი, გავედი. ამიტომ აგერ შულო სალფეტი გამოვიტანე მარკეტიდან მაინც. ნიკო, ვინ მოვიდა? აუ, ამ თამარამ ხო შემჭამა. არავინ, კაცო, არავინ, მე მოვედი. ვინ არის? ვინ არის და ის არის, მამა ჩემი, ვინ არის? საერთოდ მოჩაუმეყვანა სოფლიდან რა. შეგენაცვალა მამა. რა ლამაზი ხარ. ეს გიხდება ძალიან. არა, ცუც მოგიქსოვ და მამა შენი. შეგენაცვალა, გამევი. ა? ხო არ მოვიცნა საერთოდ. ხო რა ჯერ დადევი და მერე ხო გამოაჩინეს რაც გაქვს ლამაზი გამოაჩინეს კლავ. ხო. მამა? მოდი გაგოცო გილოცავ. მე შუბზე გაგოცებ მაინც. გილოცავ დამატებით დღეს გაიხარე და გახარებულიყავი სულ და ჭავთელი და ბედნიერი და მე რაც შექმნდი მამა, არ იფიქრო შენ რომ დამავიწყდა მე რომ როცა გახდები, რამდენი წლის გახდი? 18. ხო, ჩახ 18-მდე იცი, მე რო შეკპირდი, რომ 18 წლის რო გახდები თქო და თუ კარგად ისწავლი და ხუთებზე თუ ისწავლი მანქანას გიყიდი თქო. დაწნარდი, ველაპარაკე მე ქართულის კათედრის გამგეს და გამოგაყოლა 4-იანი. აი რა. მამა, ხო იცი დღეს ჩემი შეყვარებული უნდა მოვიდეს. ხო? აი მე მგონი მოვიდა. მოვიდა. ილოსავ ჩემასაყვარელო. ნიკო, ვინ მოვიდა? არავინ, კაცო, არავინ. ვინ არის მან? შეყვარებული მოვიდა ეკას. მადლობა სიხარული. გაიხარა. მომიყვანა მაგ. რა ვიცი, სასუქარი ვერაფერი იმას ვქენი და აგერ ეს რაც იყო, ნაღდი ბამბაა, უხმარია რა. შენგან ყველაფერი. რა საყვარელია, ძალიან მომწონს. ასე, მას ვქენი და მოდი მამა ჩემი გაგაცნო. მამა? რაიცანი ეს ჩემი შეყვარებულია, ეს მამა ჩემია. მამა? აიცა. აა, მივხვდი, ვიზით გვაქვს, დედას გავს. აა, დედას. დედა. მოდი დაჯექი. დაჯექი სიმონიკა. რა ხოდა? ასე დაბადების დღე. ეს შეიძლება? თქვენ დამბრძანდით? არის. ეხლა ჩემო თქვენი სახელი? სიმონი. დაღამდა? ხო და გულდაღმატე ხავდე, წევხარ და გადმობრუნდი და. თქვენი სახელი ბოდიში? სიმონი. სიმონი. სიმონ. კი. სიმონ, მოდი თქვენი ჭირი მე მინდა მოგილოცოთ თამადობა და ჩვენი ეკას იუბილე 1 2 ლამაზი სადგეგრძელოთი შევამკოთ ჩვენი იუბილარი. გაუმარჯოს. ეკა გაგიმარჯოს გენაცვალე. მრავალს დაესწარი და სულ ასეთი. სულ ასეთი. სულ ასეთი. აბსოლუტურად გეთანხმები ჩემო შვილო, მინდა დაგლოცო. ეგზელობა, სიგეთე, სიხარული, ყველაფერი კარგი მინდა გისურო და სულ ასეთი ლამაზი, ასეთი მომხიბლელი, ასეთი სათნო ყოფილიყავი ჩემო კარგო. კარგი. მამა, გასაგებია რომ გულით მეუბნები, მაგრამ რკინაზე რატო გიკიდია ხელი? პირველად დავინახე რკინაზე რომ მიკიდია შესაძღრძელობზე ხელი. მართლაც გაუმარჯოს სასაძღრძელოს, გაუმარჯოს. მირთი რა? მირთი. არა. მე მივიდი. როგორი? არ არის აუცილებელი. დალევარ აუცილებელია რა. რას ლაპარაკობთ? ეკას იყოს არ დავლევ დღეს. როგორ გეკადრებათ? ერთი ალი ეს სიმონიკა. მამა ჩემს დაწურული. აი გაუმარჯოს აბა რა. მირთ. ეკა მიყვარხარ! გაწყნარდი, მეც მიყვარხარ სიმონიკა. ჩემი უნდა გახდე ეკა! რა დათვრა, ეტყობა დათვრა, ესე უცებ. ეკა ჩემი უნდა გახდე. რა დათვრა, კაცო, ეს არის კომპოტი. ვერ იტყვი შედალოცულო მე რაკამდე. ღვინო სადა გვაქვს? სოლო ვირთით რა. ნიკო! მაჭამე რაღაცე. ხო, კაი. ბატონო ნიკოლოზ. დიახ. რაღაცა მინდა გთხოვოთ და უნდა გითხრათ და ისმენ? ხელი მინდა გთხოვოთ თქვენი ქალიშვილის. ხო და? ხელი მინდა. ხო და? თხოვა უკვე. მინდოდა რომ ესე რომ მეთხოვა და რო ესეც შეძლებულ ოჯახში ვცხოვრობ მე და არაფერი არ მოაგდება ჩემს ეკას და ყველაფერი არის, სახლი არის, კარი არის და ყველაფერი გვაქვს. ტელევიზორი, მელევიზორი, კარადა, მარადა, ნოხი, მოხი. რა მინდა რომ გითხრა, არ იფიქრო შენ რომ ჩვენ ეკას გათხოვება გვიჭირდეს და რაიმე ასეთი. ვინ გაკადრათ ბატონო? როგორ გეკადრებათ? აქ რამდენი მთხოვნელი ჯერ მარტო ის კოჭლიანზორა. კოჭლიანზორა 4 თვე იარა აქ, იარა აწოდა მას თავი, იკვანჭალა ასე და ჩემმა შვილმა მხატვრულად რო გითხრა ცივი წყალი გადაასხა ამ შენ კოჭლიანზორას. და გაუშვა ასე გიზავდა. კუდამოძვებული. მერე ის რო იყო სალთვალა და ბრუციანი კაკო სალთვალა ის გაჭირვე. ბოლოს მომედაკ ჩემთან იყო მოსული და რო შემოვიდა თვალი და ამისკენ გაურბოდა ეს თვალი. სულ. ამისკენ და უარი რო სტკიცა ამან. რო სტკიცა უარი და რომ მიდიოდა ისე იყო დაბნეული ამას უყურებ და ის კარებს რო გლიჯა თავი. ეს კარები ცოტა ვიწრო იყო მის შემდეგ თავში ფასტო. ასე გააგრიეს აწყალი რომელი ერთი ჩამოვთვალო. კი ბატონო. რომელი ერთი ჩამოვთვალო და ჩვენ უბრალოდ მე ერთი რამე მინდა გთხოვო ჩემო სიმონ. ჩემო სიმონ ერთი რამე მინდა გთხოვო რომ ჩემი ეკა არის ძალიან ტრადიციულ ოჯახში აღზრდილი და გაზრდილი გოგო. ვიცი ბატონო. და ძალიან გთხოვ რომ ქორწილამდე იქ რამე ისეთი რას ბრძანებთ ბატონო ნიკო? რაღაც ისეთი არაფერი არ მოხდეს. არაფერი არ მოხდეს ქორწილამდე. რას ბრძანებთ ბატონო ნიკოლოზ? რას მეც არანაკლებ ტრადიციულ ოჯახში ვარ გაზრდილი. დიახ. ეს ჩემს ეკას რო უყურებ, ქორწილამდე კი არა, ქორწილის მერეც არ ამგონია რაღაცა რომ მოხდეს. ზუსტად არ ვიცი და მეც მაქვს ერთი სათქმელი ბატონო ნიკოლოზ. დიახ, ისე. ნებართვით. ხა ცოტა მერიდება პირველად ვარ ოჯახში და როგორ გეკატრება რაღაცნაირად ვარ, მაგრამ ჩემი სათქმელი მაინც მე მგონი უნდა ვთქვა, რომ იქ ოჯახში რო ვიქნები მე და მაგალითად შემთხვევა რო იყოს ისეთი, კი, როგორ არა მოხვალ კაცო აქ ჩვეულებრივად როგორ გეკატრება რო ჩავესიძები და თქვენთან რო ვიქნები, შეიძლება ისე მოხდეს, რომ ტელევიზორს უყურებდე მე და ვიღაცამ რო იქ იხმაუროს და არ მომასმენინოს, ხელს გამოვჭრი და ასე რა ვიცი, კიდე რო დამიწყოთ, რომ რატო არ მუშაობო რაღაცაო, დაგამტრებთ ნეკნებს, დაგამტრებთ ნიკოლოზ და კიდე რაღაცა დილას რო ვიღაცამ ადრე გამაღვიძოს, თქვენ თავზე ნუ მიიღებთ, მაგრამ დედას გიტირებთ ბატონო ნიკოლოზ. აი ეს დამზადით გიტირებთ რა ვიცი. ნიკო! შაგიცი! ტორტი მოვიდა, ტორტი! ვინ არის ტორტი? ახალი გაკოცილი მეზობელი არის ჯერ! გამარჯობათ, მე ეს დედა ჩემია. კი, ეკა. ვუმღეროთ. რა ლამაზი დღეა, რა ნათელი დღეა, იმიტომ რომ დღეს ეკას დაბადების დღეა. ოჩა დედა, ოჩა. გაგასწავლენ შენ. ძალიან კარგი ტორტია. ძალიან. კი, თუ გინდათ დაგიჭრით რა. იყო დაჭრა, რაც უნდა, დაჭრა. ხო. შეიძლება სიმონიკას უნდა ჩვენ კი ისევ. არა, რა. ხო, აი თუ გრევავთ. იყოს, ეყო ფანტოს ჩამა. ეკა. ჩემთვის სულ ერთ. ეკა. აუ, კაი რა დედა. მამა. აუ, კაი რა, არ მინდა. იმღერე, გოგო. ყველა დაგამთავრებინე, მამა, აცლედი, მუსიკალური აცლედი. აბა იმღერე. ნიკო, მამა მოვიდა? მამა არ მოსულა, შენ გაგიშვებ მამასთან ცოტა. შენ ეს რატო ჩამოვიყვანე? რატო ჩამოვიყვანე? ეს უნდა ყოფილიყო იქ. კაი, არ არის ჩემ ახლა სიმონიკას მინდა მიუძღვნა ერთი სიმღერა. ეს შენ გეძღნება ჩემო სიმონიკა. მამა საკონდიტრო მოწმის მე საკონდიტრო ვარ. კაი ბიჭია. კი. ვერ ხვის ბოტოლთან თეთრი ლაშქარი აშრიალ ამ სიმღერაზე შემიყვარდა თქვენი ქალიშვილი ბატონო ნიკო. უშორე ღაბრა ყოველთვის როცა დაბერავს ქარი აშრიალ მოდი ბატონო ნიკო, გადავფარავ მე, გადავფარავ და ეკას დედმამიშვილების სადაიძოლო მინდა გითხრათ. ბატონო, ეკას დედმამიშვილებს მინდა გაუმარჯოს. სად დედმამიშვილი? დედმამიშვილი და ან ძმა. სად აყავს კაცო დედმამიშვილი? არც და არც ძმა არ ყავს კაცო. რას ლაპარაკობ? კაცო მეორეს როგორ შევწდებოდი მე ერთხელ. მაშინ თუ ნებას მიგოძებთ ვიცეკვეთ მე და ეკა. კი, დედა, იცეკვეთ, დაბადების დღეზე ხო არა? კი. ვიცეკვეთ. მე არ გადმოვაგდო გოგო. მოდი ეკა ვიცეკვეთ. მე ჩავთავ, ხო, მე შენ. I can show you. კაი ბიჭია ძმა მომჭირს. არა კი, მართლა კარგი ბიჭია, კარგი. მართლა კარგი. ხაჭაპური არ მინდა. ნიკო მომისმინა შენ. ესე იგი თხოვა უკვე ხო? კი, კი. მაინც შეგენახა. ანუ ქორწილი იქნება ცოტა ხანში. უნდა გავგეგმოთ უკვე ქორწილის ამბები, ჩვენ ყველაფერი უნდა მოვაყვაროთ. კი და ქორწილის დღეს მე ერთი კაი იდეა მაქვს. შენ რო ყავს დიდი ბიძაშვილები, ველურები.